შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დევნილ სოფოგულურ დავას ორივე თვალის ატროფია და ძვლის სიმსივნე დაუდგინეს. ძვირადღირებული ოპერაციისთვის, რომელიც ავსტრიაში უნდა გაკეთდეს, ჯანდაცვის სამინისტრომ თანხები ვერ მოიძია. ოჯახმა პირველი ოპერაციის საფასურის შეგროვება უსინათლოთა სკოლისა და ათონის მთაზე მოღვაწე ბერი ერმოლაუსის მრევლის დახმარებით შეძლო. ახლა 15 წლის გოგონას მეორე გადაუდებელი ოპერაცია ჭირდება. თანხა კი ისევ არ არსებობს. ჩვენ არ ვართ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. ჩვენ ვართ ჩვეულებრივი ადამიანები, უბრალოდ ვერ ვხედავთ. უსინათლოთა სკოლაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სამი დევნილი სწავლობს. მათგან ერთ სოფოგულ ორდავას ორივე თვალის ნერვის ატროფია დაბადებისთანავე დაუდგინდა. მას ახლა მხოლოდ დღისა და ღამის შუქის გარჩევა შეუძლია. 4 უშედეგო ოპერაციის შემდეგ კიდევ ერთი მძიმე დაავადება ძვლის სიმსივნე აღმოაჩნდა. რის მკურნალობაც საქართველოში ვერ მოხერხდა. შესაბამისი ოპერაციისთვის კი ავსტრიის საავადმყოფომ 47000 ევრო მოითხოვა. ოჯახმა დაფინანსებისთვის ჯანდაცვის სამინისტროს მიმართა და უწყებისგან პასუხიც მიიღო. თავდაპირველად ოპერაციისთვის თანხის ნაწილი 10000 ლარი გამოიყო. მოგვიანებით კი ეს თანხაც განახევრდა. არანაირი დახმარება არ საიდან, არ ძევნეთა სამინისტროდან, არ ჯანმრთელობის სამინისტროდან. თუნდაც ასეთ ინვალიდ ბავშვს ჯანმრთელობის სამინისტრომ ისეთი დაზღვევა მისცეს, რომ არ იქნეს გადასახდელი ფული, ესეც არ შეიძლება რომ გაკეთდეს? 800-იანი ოჯახი ვარკეთილში ქირით ცხოვრობს. გულორდავებს ერთდროულად მკურნალობის ხარჯების დაფარვა და ქირის გადახდა უჭირთ. ტოლთა და განსახლების სამინისტროს კრიტერიუმებით კი მათ მხოლოდ 3 ქულა მიანიჭათ, რაც იმას ნიშნავს, რომ საცხოვრებელი ფართით უახლოეს მომავალში არ დაკმაყოფილდებიან. მინისტრის მოადგილის განცხადებით შესაძლოა გულორდავების შემთხვევაში გარკვეული უზუსტობები იყოს და ოჯახმა უწყებას ხელახლა უნდა მიმართოს. მათ სამინისტროსგან ერთჯერადი დახმარებაც ითხოვეს, პასუხს კი ამ დრომდე ელიან. საქართველოში ყველა დევნილი უნდა დაკმაყოფილდეს დროებით საცხოვრებელი ფართით. ხოლო იმ ადამიანებს, ვისაც გააჩნიათ შესაბამისი დაბალი ქულა, უახლოეს პერსპექტივით ისინიც თავისთავად ცხადია დაკმაყოფილდებიან. სოფოგულ ორდავას ახლა ძვირადღირებული ოპერაცია მეორე ფეხზეც ესაჭიროება, თუმცა ოჯახმა ჯანდაცვის სამინისტროს აღარ მიმართა, რადგან მთავრობის 2012 წლის 165 დადგენილებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე რამდენიმე პუნქტის დამატებით სახელმწიფო დაზღვევა მოქმედებს. ძვირადღირებული ოპერაციისა და საზღვარგარეთ მკურნალობის ინდივიდუალურ შემთხვევებს კი სპეციალურად შექმნილი რეფერალური კომისია განიხილავს. სწორედ ამ კომისიის გადაწყვეტილებით 2012 წელს 47000 ევროს ნაცვლად 5000 ლარი გამოიყო. ონკოლოგიური დაავადების მქონე პაციენტებისათვის ჩვენ ვანაზღაურებს სტაციონარულ მომსახურებას და მედიკამენტებს და წლიური ლიმიტი არის ასევე დაწესებული 15000 ლარის ფარგლებში. ამ პირებისათვის განკუთვნილია 100 ლარის მედიკამენტები 50%-იანი თანაგადახდით. გულორდავების ოჯახი, როგორც წინა, ასევე დღევანდელი ხელისუფლების პირობებში გაუსაძლის სირთულეებს აწყდება. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სოფო გულორდავა კი ოჯახისგან განსხვავებით ცხოვრებას ვარდისფერი სათვალით უყურებს და მხოლოდ ერთი ოცნება აქვს. მე რომ დავინახო და დაინახოს ყველა ბავშვი.